უფალო, ვიამბორები შენ ფეხთა სავალს. დამაძლევინე ბოროტი ადამიანთა სულთა. ყველა ძალოვანი მამხილებინე. მამხილებინე აღვირში მამები. ხვამსა ზედა ამსხვრიე მათი სულები. აგრძნობინე ტანჯვა ამირანისა, ღალატი ცოლისა, ღალატი ქმრისა, ჩვილთა ტანჯვა ოჯახებში მათა ძეთა. დაიგრძნონ ღმერთი ყოველისა სამეფოსა. კანდელი უბნელი ცოდვისა. ცეცხლი მოხვიე სულებსა მათსა ღმერთს განდგომილსა. ღვენთე მათი ძარღვები. აბღავლე უფალო მტერი შენი. შეგვიბრალე ღმერთო. ღმერთო ნუ გვტანჯავ ამ ურჯულოთა ქართველთა. სული შენი ძალი შენი მოგვეც ღმერთო, რათა ასპიცა სული დაიძლოს და განდიდეს სახელი შენი. მათი თესლი, ვასილისქოს მოდგმა მათი, გაწყვიტე ღმერთო, ცეცხლით, ჭირით, კუპრით, დამატლე მათი ნააღვირალი, მოდგმა მოუნანიებლისა პრემიერისა, მოდგმა მოუნანიებლისა მინისტრებისა, თურნავებისა, დავითაშვილებისა, მოდგმა მოუნანიებლისა დეპუტატებისა, თანამებისა, ჩემპიონებისა, მოდგმა მოუნანიებლისა მოსამართლისა, ტყვილი წონისა, მოდგმა მოუნანიებლისა ექიმისა ფიცტეხილსა, მოდგმა მოუნანიებლისა გაპარსულისა მღვდლისა, გამყიდველისა სანთლისა, ვინაიდან მოვლენილი არიან უფლით მწყემსად ქვეყნისა საქართველოსა, რამეთ უიციან, ესმით, ხედავენ და ჩადიან ბოროტს. ამინ. უფალო, დიდება უფალს.